საერთაშორისო ფესტივალებზე მალე ქართული წარმოების კომიქსებზე შექმნილი 2D ანიმაცია გამოჩნდება სახელწოდებით Save the Soul. რამდენიმე ენთუზიაზისტი ადამიანის მიერ შექმნილი ექსპერიმენტული ნამუშევარი ანიმაციის სახით არსებობას იმ შემთხვევაში განაგრძობს, თუ დაფინანსების წყაროს მოპოვებას მოახერხებენ. ის რაც უკვე გაკეთებულია, დიდი წიგნის მხოლოდ ერთი ფურცელია. არსებობს სცენარი, რომელიც რამდენიმე სეზონს და სეზონში 10-მდე სერიას აერთიანებს. ავტორი წიგნის გამოცემასაც აპირებს. კომიქსებზე შექმნილი ანიმაციური სერიალის პირველი ეპიზოდი კი მხოლოდ მთავარ გმირებს გვაცნობს. არიხატება ეს როგორც კლასიკური ანიმაცია და არკესტება როგორც კლასიკური ანიმაცია, ჩვენ ვხატავთ ძალიან სცენას. ამ სცენაში ვაკეთებთ შემდეგ ანიმირებას. პირველი რაც უნდა გავაკეთეთ კადრირება, სცენარის მიხედვით გამოვიდა დაახლოებით 100-დან 110-მდე სცენა, ყავდა რამდენიმე მხატვარიც. შემდეგ უკვე დახატული სცენიდან ვაკეთებთ გრაფიკული პროგრამებით მის ანიმირებას. ასე შეიქმნა ერთ-ერთი პირველი ქართული წარმოების 2D ანიმირებული კომიქსი. პირველი დღეების მუშაობის იყო ურთულესი, იმიტომ რომ არ გქონდა ანალოგი, ანუ დაუშვათ კი გქონდა ვიზუალურად გამზადებული ანიმაცია, მაგრამ ჩვენ არ ვიცოდით როგორ კეთდებოდა ის. მოგვიწია თავიდან დახატვა რაღაც სცენების, რომ მიგვეღო ის შედეგი, რაც გვინდოდა. სამი პერსონაჟი, სამი დრო და სამი ერთმანეთისგან განსხვავებული მსოფლ მხედველობა. ის რაც შემოქმედებით ჯგუფმა 20 წუთში ჩაატია, ანიმაციური სერიალის მხოლოდ პირველი ეპიზოდია. Saving the Soul, ასე ქვია ქართული წარმოების ინგლისურენოვან ანიმაციას, რომელიც სპეციალურად საერთაშორისო ბაზრისთვის შეიქმნა. თავიდანვე გვინდოდა გაგვეკეთებინა ისე, რომ მაქსიმალურ რაოდენობამ ნახოს ხალხის და შემდეგ დაგეგმილი ჰქონდა, რომ როგორც კი მაგას გავაკეთებთ და გავაგრძელებთ მუშაობას, ეგრევე გადავთარგმნოთ ყველაფერი ქართულადაც რო იყოს. ანიმაციური ნამუშევრის თემატიკაზე თავად სათაურიც ბევრს ამბობს. სხვადასხვა გარემოში სულის გადარჩენა ფილმის მთავარი თემაა. რაც უკვე გაკეთებულია, ის ბევრი ეპიზოდისგან შემდგარი კონცეფციის მხოლოდ დასაწყისია. რაზეც სერიები გვიყვება, ხშირად საბავშვო არ არის და უფრო მეტიც ისეთ თემებს ეხება, როგორიც სიკვდილი და რეინკარნაცია. ნამუშევარში ბევრი მისტიკაა, თუმცა არა ბავშვებისთვის. რატომღაც გონია, რომ ანიმაცია უნდა იყოს აუცილებლად საბავშვო და სულაც არა აუცილებელი რომ ეს ხდებოდეს, რომ ავიღოთ მაგალითად იაპონური სკოლა, ანიმეები და რაღაცეები, ანიმეები ძირითადად სულ არა გათვლილი ბავშვებზე, ჩვენი არა საბავშვო, საოჯახო არა, უფრო არის მოზარდებისთვის, უფრო მაინც ესეთი თემატიკებია განხილული, რომ შეიძლება ბავშვებმა ვერ გაიგონ. კომიქსების გმირების სიცოცხლის გასაგრძელებლად შემოქმედებით ჯგუფს წინ მთავარი ამოცანა აქვს. ამოუწურავი ფანტაზიის რეალობად ქცევისთვის სპონსორი უნდა იპოვონ. მანამდე კი სანამ უკვე დაწერილი სცენარისთვის ახალი გეგმები დაისახება, ქართული 2D ანიმაცია ურბანული ფენტეზის შესახებ საფესტივალო ცხოვრების დაწყებას ანსის საერთაშორისო ფესტივალზე გეგმავს. ფესტივალი ყოველწლიურად საფრანგეთში ივნისის თვეში იმართება.